ხელისუფლების დაახლოებული პირები უკვე ფიზიკურ ანგარიშს წერებაზე გადადიან ლანჩხუთში გამგებლის მდივნის მეუღლემ ინფოცხრის ოპერატორს ცემა. სისხლის კვალი ავტომანქანას ახლაც ატყვია. დავით ჩავლეიშვილი საავადმყოფოში გატეხილი შუბლით და დაზიანებული თვალით მიიყვანეს. ფაქტს თვითმხილველები წყავს გამგებლის მდივნის მეუღლე ოპერატორს გადაღების დროს დაესხა თავს. გაწი ეგ მიკროფონი თუ დაიკუჭება ვატყობ. გაწი? გაწიე მე თირო გეუნები ახლა. რატომ ვაუწიე? მაინტერესებს. გაწიე მე თირო გეუნები ახლა. ამ შემთხვევის შემდეგ ინფოცხრის ოპერატორ დავით ჩავლეიშვილს შუბლი გატეხილი, ხოლო თვალი დაზიანებული აქვს. მოვიდა ჩვენს წინააღმდეგ კამერაზე, ამ მიარტა ხელი და ამერ მომწა შუბლი. ჩავლეიშვილი ჟურნალისტ ნინო ხელაძესთან ერთად ბათუმში კონცერტზე მიმავალი მიკროავტობუსის მგზავრების გადაღებას ცდილობდა. ინფოცხრის გადამღებ ჯგუფს იმ ინფორმაციის გადამოწმება სურდა, რომლის მიხედვითაც კონცერტზე გამგეობის ხარჯით საჯარო მოხელეები, პედაგოგები და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები მიყავდათ. მათ შორის იყო გამგებლის მდივანი ნატა ნოცუბიძეც. სწორედ მისი მეუღლის, ზურაბ კვირკველიას თავდასხმის შემდეგ აღმოჩნდა ჩავლეიშვილი საავადმყოფოში. ჭრელო განაკვეთი არის, მაგრამ მოკლეს ომის. მეცხრე არხი ტელეფონით ნატა ნოცუბიძეს დაუკავშირდა, თუმცა გამგებლის მდივანმა ტელეფონი გათიშა. გამარჯობა, ნატა ბრძანდებით? კი. გუშინდელთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ესეთი კადრები ვრცელდება და ინფორმაცია, რომ თქვენი მეუღლე ინფოცხრის ხელმძღვანელობა აპირებს მომხდარის შესახებ საერთაშორისო ინსტიტუტებს აცნობოს. კონკრეტული ინსტიტუტები უკვე დაინტერესდნენ ჩვენი ჟურნალისტების მიმართ განხორციელებული ძალადობის ფაქტებით. მადლებს იმის იმედს, რომ საერთაშორისო საზოგადოებრიობისადმი ჩვენი მიმართვა, რის გაკეთებასაც ვაპირებთ აი ამ პასუხების შემდგომ, უფრო მეტ ნაყოფს გამოიღებს და უფრო ეფექტური საშუალება იქნება. დაზარალებულებმა საპატრულო პოლიციას მიმართეს. ჩავლეიშვილის ხელადისა და მათი მძღოლის დაკითხვა ლანჩხუთის პოლიციაში გვიან ღამემდე გრძელდებოდა. ამ დრომდე უცნობია დაკითხეს თუ არა თავად კვირკველია. ჯარიმის სახით სანქცია, ან კიდე გამასწორებელი სამუშაოები და თუ მეორე ნაწილია, ვთქვათ, იგივე იძულების მხარით, ან კიდე ვთქვათ, თანდაყოლილებით, ამ შემთხვევაში უკვე პატიმრება 4 წლამდე. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 154 ჟურნალისტისთვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლის მუხლით მიმდინარეობს.